სოფელი მალხა. აი ერთი უთხმი მოწმე ჩვენი წინაპრების პალესტინაში მოღვაწეობისა. იერუსალიმის მახლობლად მდებარე ამ პატარა სოფლისა თუ ნასოფლარის სახელიც მალხა რაღაც ქართულ სიტყვას მოგონებს. მისი მცხოვრებნი პალესტინის ამ უკანასკნელი ომის დროს სადღაც შორს გადასახლებულა. მალხაში ქართველები ძველად აუსახლებიათ იერუსალიმის ქართველთა ჯვარის მონასტრის დასაცველად და მონასტრის მამულების დასამუშავებლად და მოსავლელად. საუკუნეების მანძილზე აქ ბევრი რამ შეცვლილა. სოფელსაც მკვეთრად გამოხატული არაბული იერი მეუღია. მაგრამ ნასოფლარში დღესაც წაწყდებით ქართველთა ყოფა ცხოვრებისათვის დამახასიათებელს ბევრს რასმე. აი ქვევრი, ჩემებური ქვევრი, დიახ. ესე აშკარად მარანს გავს. მალხა, მალხა. საიცახვედით სახითა, ზნეობითა და ჩვეულებითა უცნაურო არაბებო. აგერ გუშინ თითქმის ჩვენს თვალწინ დასრულებულა თქვენის. სოფელი მალხა იერუსალიმის მახლობლად. ძველთაგან მიჩნეულია, რომ მალხის მკვიდრნი იყვნენ ჯერ კიდევ ვახტანგ გორგასალის მიერ აქ ჩაყენებულ ქართულ მხედართა გარნიზონის ნაშიერები. მათ პირდაპირ მოვალეობას საუკუნეთა მანძილზე შეადგენდა იერუსალიმის ქართულ ადგილთა პირველ რიგში ჯვარის მონასტრის დასვა, პალესტინის მოსახელველად წამოსული თანამემამულეების გაცილება ალეპოდან და ალეპომდე. მალხელები თავიანთ თავს თურმე ყოველთვის გურჯებს უწოდებდნენ, ამუშავებდნენ ჯვარის მონასტრის კუთვნილ მიწებს. წინაპართა უნარი აქაც გამოუჩენიათ. საუსახლო ჩინებული და მარჯვე ადგილები შეურჩენიათ. ყველას, ვინც იერუსალიმსა და ბეთლემში მოხვედრას მოისურვებდა, აქ უნდა გაეო. სოფლის ირგვლივ, ტერასებით დაფარულ ფერდობებზე მალხელებს გაშენებული ჰქონიათ ვაზი და ხეხილი, ბაღი და ბოსტანი. თავდაპირველი ნახუძვარი მხოლოდ ნანგრევების სახით მოღწეულა, მაგრამ ამ ნანგრევებში შეიძლება ქართულთა ყოფის განუყოფელი ატრიბუტები. ვინ იცის, რა საიდუმლოებს ინახავენ ეს მიწისქვეშა ნაგებობები? თვით მალხელები ერწმუნებოდნენ თურმე, მათ გულში ჩვენი ძველი ტაძრების განძია ჩამარხული. პალესტინის უკანასკნელი ომის დღეებში მალხელები აყრილონ და შეერთებიან იორდანიის მხარეს ლტოლვილ არაბთანაც. ასე გაქრა და გაითქვიფა სხვა მოდგმაში სხვათა მიწაზე ერთი მუჭა ხალხი. თითქოს მათი ზევლად ასოფლარში დარჩენილ და ეკლიანი კაქტუსების ალყაში მოქცეული ხე, ქარიშხლისაგან გადაფერდებული და ფესვებმორყეული, მაგრამ ჯერ კიდევ ცოცხალი.